მათ მისის მეხუთე საათეშორისო ფოკუსი. დღეს ჩვენ შედეგებს გამოვაცხადებთ ხალხის საზეიმო დახურვის ცერემონიალზე. გამარჯვებულებს გადაეცემათ პრემიები, პრიზები, დიპლომები, მედლები. The fifth international piano competition of Tbilisi is over now. Today we'll announce winners of all the prizes and tomorrow will be closing ceremony and a concert, winners concert. ვიდრე შედეგებს გამოაცხადებ, მინდა ჟირი მოვიწვიო სცენაზე. Before we announce results, we want to invite jury on stage. Rolf Dieter Aronsen, Germany. ბარაკებოდა ისინი. აგრა მომეწონა ისე რა თქმა უნდა, ცოცხალშვილის დაკვირვება. სკაფლადი სონადების სპეციალური პრემია მიენიჭა ილია კონდრაძემ. დესკალაცი სონადები. კონდრაძემ. კონდრაძემ პრემიერ საზარმოში საუკეთესო უცხო შესრულება დასახელდა ხოსე დე სოლავანი ესპანეთი. ამას მომეწონა. ესპანელი მაგას ქონდა ერთადერთ რახმანოს კლასიკური სონატის საუკეთესო შემსრულებელი დასახელდა ილია კონდრაძემ. ყველა პრიზი ნახევარფინალში საუკეთესო სოლო პროგრამისათვის მიენიჭა რიტ პეტსონს.
Prize. Best recital that goes to Rilfetlov. Конкурсы საუკეთესო ქართულ შემსრულებლად დასახელდა ცოდნესაც ხალხი. Best Georgian performer ცოდნესაც ხალხი. Финалში საპორტებიანო კონცერტის საუკეთესო შემსრულებლად დასახელდა ილია კონდრატიევი. Абала. Best concert is Ilya Kondratyev. Prize artisticism-ისათვის Ilya Kondratyev. Prize artisticism for artistry. Alfred Porto სპეციალური პრემია რომანტიკული მუსიკის საუკეთესო შემსრულებისათვის ჟიურის გადაწყვეტილებით გაიღო და მიენიჭა ორ კონკურსანტს. Anna Gogova და Ilya Kondratyev. The prize was divided into two, so that Anna Kondratyeva and Kondratyev. Ilya Kondratyev. Finals Mirma Darchenevi, საუკეთესო ნახევარფინალისტის პრემია, თანაბარი ხმების გამო ესეც გაიყო და ორ ფინალისტს ნახევარფინალის მიენიჭა, ხოსე დე სოლაონი და ალექსი კოვალენკო. So best semi-finalists will be Alexei Kovalenko and José de Salvador. Now we move on to main prizes. Fifth prize, Anna Gogava. Coach Queer. Америка. Мёдце премия Джулио Пидау. Мэсаме премия Гайго Орат. Цоцхолашвили арти. Third prize was divided into two. Зуйко That's all. Okay. Мэйорин, Ну, что, я вам это вам сейчас скину.